მოკლედ ეხლა ჩვენ ვიდივართ მუხიანის დაჭერზე, საკეიგო და უჭირები თან რა, მაგრამ ყინავს მაგარი თოლია, კაროჩი და მაგარი პონტიკი და აუ მარჯვის ბიჭო, სადიღავს ჩი. აუ ბიჭო, იქ რა ქვია? ის თუ გახსოვს თან ქვია, ისო იყო ჯგუფი სა. გახსოვს? აი ბიჭო, მაგას გახსოვს ისა რა ქვია? საბავშვო მუსიკალური სტუდია და იმან ვიყავით ჩემი დამყავ და ვიყავით რა. ძალიან მაგარი რაღაცაა. რაგი? აუ ჩვენში ასოცილარი ესე როგორც ხო? ცივა. აი გამორთე ბაბუ, ეხა იკამერა რა. თქო დაждები. აა რა მაგარი. გაზი არის აქ? აი მე რა დროს გაზი არა, გასტა შარძუჭი წავედი თან. არის თუ არა გაზი? აი მე. აი რე ბაბუ. კი, კი. აუ ჩქარა ბიჭო, მომშივდა. არა, მე კომანდეს არ ბიჭო, ჩა. ვა, გოგო, მაგარი სამუშაო გავწო. ბიჭო, Wi-Fi-ა. შემომიშვით კამერამენი ვარ მე, ვა. Wi-Fi არის რა? აი, Wi-Fi გო. შუკია ანთეთ, ვერ ხედავ ვერაფერს. აუ, შენ. ანთეთ. არა, ბაითია. მოიცა, აქ აქ ბოლოს ვინ იყო ეგეთი? რა დღეშია ეს და? აუ, სამი წელი აქ არ ამიარა მოსულა. ვა, შე შუკი. ვაი, შუკი სანიტება, დო. რა ხდება? აი, აიო. აუ, რა ქრა ამბავია ჩე. ეს ეს კი. აუ, ბუხარი დავანთო ჩქარა რა. ხა, გასკვის. გასწორე მალე რა, არ ჩანს არაფერი. ე, აი გა. მოწოდე? ე, რა? აჰა, აი თო, შო. გოგო, დაალაგეთ ხა მალე რა, დალევა მინდა. ჰა, დატრიო, დატრიო, დატრიო. აუ, აუ. ნუ მიიღებ რა, წადი რა. ე გაგვეჭედა რა ჯახიაგე? აა რა უღოთ? მინდა ბაბუ მოკაჩე თუ მაგარი ხარ. მინდა ბაბუ, აი მე. ვა ხელი. აა რა რა გჭირს ბაბუ? აა რა ვიცი მეთქინა. ე ბანძი ხარ რა მოიჩადე. აი მე. განამოგდა. ე. ხარი ბაბუ? ხარ. არაფერი ქით რაღაცა თითქოს მომეჩვენა. ხო? არა, არაფერი არ არის და იქით. წავით. რა უნდა იყოს ბაბუჭი, ხან არ გამოვიტანეთ. მოკლედ, მე ვარ ოპერატორი. გოგოები სახსალაგებენ, ბიჭები შეშას ჩეხავენ. მე კიდე ვიღებ. მე ხო სულ ვიღებ. ეს არის კარგი კამერის მინუსი. როდესაც კარგი კამერა გაქვს, სულ გიზევს გადაღება. აუ კამერატო. აუ მე Sky გამოშტერებული ვარ ჩიმი. ე გიუჟან გადარტე თო ეგარა. შენ კიდე რა გინდა ბიჭო? წადი რა იმად გადაუგრე რა ლაგები და. დავით გუეთ. შენ დაალაგებს აი. გაჩული კიდე გინდა ეხლა. აი ხო, კაი. ეს როგორ გახსნა? ო მე მე გაგი ჩემიდან აიყოვე და გაგი. სადაა შენ? მე რა აუ მეც მინდა დაჯდომა. თან არ, შენ ოპერატორი ხარ ზმო რა? ე, დაჯდომა. შენ გაჭამ. ე, აუ მომეც. ე, დაანე მე დავია. შენ მინდა დაჯდომა. შენ მინდა კაძი. აუ პერაში მაინც შევჭამ მომეც რა. ე. კიდია. აა რატია. უ. ე, გოგო, მოიგა, ჩიქე მოიტანა. აუ, აუ, წავედი, წავედი. შეშემო, ბიჭო, რატო არ ეჩალიჩები ე? მაცალეშო, მაცალე. გადაცალო, ბიჭო, რა მე? გადაცალო, ბიჭო, რა მე? აკეთე. ბიჭო, ჩუ, ჩუ, მომოდი, კაცო, ფავი, კაცო, მომოდი. გადაცალო. აი, მე დედა. მაგრამ დიახ, მე ვაპირებ აბაცი შეიძლება სხვა. უუ! ბე, ვეშე, ვეში და რა. ბე, ე, პანეგრე არ შეიძლება და Я тебя бум-бум-бум, ты меня бум-бум-бум Мы вместе бум-бум-бум, с тобою бум-бум-бум Текила бум-бум-бум, поможет бум-бум-бум Мы ночью бум-бум-бум, закончим бум-бум-бум Я тебя бум-бум-бум, ты меня бум-бум-бум Мы вместе бум-бум-бум, с тобою бум-бум-бум Текила бум-бум-бум, поможет бум-бум-бум Мы ночью бум-бум-бум, закончим бум-бум-бум Сегодня пятница, я в
этим суперменом. Кричу я официально, чтоб дома сутки не был. Сочная задница влечет меня и в клубе хитов. Не будет отрицать знакомство с моим Гулливером. Едем ко мне, но не за тем, чтобы ты суп варила. Я буду погружаться в тебя, словно суп. Ո՞նց է վիճախտեմ, այ։ Հա՞։ Ձե վիճախտեմ։ Շուտ է ժամը հանել։ Մայդերը սերս։ Մայդա փանաս մեդա վիճերա թորը, կամերը դիսա մոքիա։ Արչաս կամերաշ։ Է։ Ակրեբի դո։ Օ՜, լասա շիշի ադգելի է չէ։ Հա՞։ Natali Jose, bu da şişe mi ha? Ara lan be, ulan Natali, ulan Natali bu bana. Biraz da surat ya. Ne surat ya? Şişin kaç uygusu ya? Maç öyle. Bu gece yapacak. Natali, ne zaman baba yapıyor? Ben Natali, böyle Ну, да, да, царин. Рабат, ерти чоулабни ме ханме ихо. Рабат, айтерезуар. Ерти чоулабни ханме ихо. Магам ძალიან წვიმდა. Მე დედაჩემიდან მომაჩემი ვიჯეკი ბუხარდა. Уф, შემეშინდა. ვიჯეკი ბუხარდა. Ამ დროს კარებზე აკუნი გაისმა. დედაჩემიდან მითხა კარები გააგიო, მეც მივედი დამხვდა ორი კაცი, დანიც შეიარაღებული. სახლში შემოვარდნენ და ღრიალით ითხოვნენ ფულს. ამ მომენტში მე სკამზე დამაბეს და მაყურებინეს ჩემი მშობლების წამება. იმის მერე. აი, შიქო არა გაგ ბიჭო შენ, აი, რატო გული გამისკდა? ეს ვაფშე გამოყალევა, ჩემი კაი რა. აუ, აი, რატო? რაღაც იდიოტო და ამის არა მეზარება. აუ, მართლა შემეშინდა, ე? Рабонтиато, ეგრე აღარ ქნა. ეგრე აღარ ქნა. ა, ნინი სად არის ვაფშე? რებს გადაობთ? ა, სადა? ბიჭო, რაღაცა ხდება ამ სახში. აი, ძა რა ხარ ბაბაში, რამდენი რა დავლიოთ რა. ნინი მოწებნათ. არა, არა, დანი მეკა. სევით იქნება ამ თახში სად. აუ, შემი. ოდი რა დავლიოთ რა. მან ჩამივარ სადაც. აქ რა ხდება? რატო ჩაქრა დენი? აზზე არ ვარ. ე, ნინი შენ ხარ? ხო, მე ვარ. რა ხდება? ძალი ყავგო. ტელეფონზე ვლაპარაკობ. ა. რაიმე გავსკით ყვილი, რავი შუკი წავა. რავი შუკი წავა. ავი. აუ დავიოთ რა. დას. დას. აუ მოიც ამაბელოს ჩამოვიტან ზემოდან რა. მიდი, მიდი, უღო დროზე ხერ, მიდი. ხა, შეჭი ხარო. ხო არ გამოყვე? არა, არა. ჩამჭი, შეჭი ხარო, რომელიო? აუ მოდი, აი გინდა დავიდე. აუ ნერვები მაქვს მოშლი რაღაც. ბიჭო, რამე იდიოტობა არ მოხდეს რა. აუ ნუ ხარ შეგინე ეს სულელი, მოდი რა დავიდე. დავიდე რა სადმე კამერა. ბიჭო, რაღაცეები ხდება ამ სახლში. ან ეს ნატალი ვინ არის? აუ ვიღაცა ჩვენი ანის გაჩალიჩებ. ჩემი გაჩალიჩებულია მოიცა რა ბიჭო. სერიოზულად? აუ, აი რა შეჩემა რა, რა პონტია, ე?
აუ ახوارი მოსტიხარ რა. დამბალი ვარ ბიჭო. ქეთი სადა ბიჭო? აუ ისე წავალ მეც რა, მოვიცნევ რამეს. შემცირდაცა. წამ. აი, ოა ბაბუ ბაბუ რამე არ მიქრო ბიჭო. რამე არ ხარ თქვენ, ე? რა ხდება, ე? წამ რა მაშინი. ბიჭო. აბა შემცირჩი. დამინათ ეს. მოვიდეს ეს მაგრამ შენ გაგიხადა. ბაბუ, ხომ მაგერ გაგიხადა? Go, go!